გესალმები, მე ლაშავარ და შენ იმყოფები ჩემ სარხზე. დღეს შენ ამ ვიდეოში ხილავ ყველაზე მაგარ ჩელენჯს, რაც კი ქართული YouTube-ში არსებულა. ეს არის 4 YouTuber-ის გაერთიანება, ერთმანეთის შეჯიბრი. ფიქრობ, საინტერესო იქნება, ფიქრობ, სახალისო იქნება. მივდივართ სათევზაოდ, ჩელენჯში ვიწვევ Number 1 Fishers გიორგის და ბატონ نيكოლოს, რომელიც ასევე მეთევზე გახლავთ. ნახოთ რა შეუძლიათ. ჩემ ხარეს იბრძოლებს ბატონი ჯენგო. მოკლედ აზრი რაში არის. მე გამოვიწვევ კონკრეტულად გიორგის თევზაობაში და ამ ვიდეოს შემდეგ ზუსტად 1 საათში ან 9 საათში ჯენგოს ვიდეო გაეშვება მის არხზე, სადაც იგი გამოიწვევს ბატონ نيكოლოს. ასე რომ ძალიან საინტერესო ვიდეოების ხილვა მოგიწევთ, მინიმუმ 4-ის. ყველა ამ ადამიანის ამ ჩემს მიერ ჩამოთვლილი YouTuberების არხები იქნება აღწერაში. აუცილებლად უნდა გადახვიდე, ნახო, გამოიწერო, რათა მიხვდე თუ რა შეეხება ეს ვიდეო, რომ არ გქონდეს მოკლედ ისეთი გზნობა, რომ სად ერეკლე და სად ეს ვიდეო. მაშასე, ძალიან ცხელა, მაგრამ ეგ არაფერი. წავედით და რავი, წარმატებები მე. სანამ დინარეზე ავალთ მეგობრებო, მანამდე უნდა შევიძინოთ live bite-ი, ეს არის ჭიაყელები, მოკლედ მაქვს სხვადასხვა სატყუარები წამოღებული, მაგრამ რა თქმა უნდა, ცოცხალი ჭიაყელა უფრო გაზდის ჩემ შანსებს, მიუხედავად იმისა, რომ მეზარება, მაგრამ მაგაზე ხელის მოკიდება. ფიქრობ, რას არ გააკეთებს კაცი მოსაგებად, ამიტომ ჭირდება just in case რო იტყვიან, რავი, ჭირდება ჭიაყელები, შევარდები უცებ, ავიჯებ ჭიაყელებს და რავი, დაგიბრუნდებით ალბათ. არ ვიცი. ეგ არის რა, ავიღეთ ჭიაყელები, წავედით ახლა და შევხვდებით ტბაზე. ესეც ესე მეგობრებო, ამოვედით, როგორც ხედავთ, მშვენიერი ამინდია ცოტა მოიღრუბლა, რაც კარგია, არ შეგვიშლის ხელს მზე. წყალი წყნარია. და იმედია წარმატებული თევზაობა გამოგვივა. რავი. დავიწრეთ. ერთი ადგილი მაქვს შერჩეული, სადაც ამას წინ დავტესტე, იკბინებოდა თევზები. და მინდა იმ ადგილზე მივიდე. ნახოთ რა. ძალიან ბევრი რაღაცა მაქვს თან და ამის ხელით მიტანა ცოტა გაჭირდება თან კამერით, ასე რომ ნახოთ რა გამოვა. ესე საქართველოსი თევზაობა ახლა შემოვიდა მოდაში, თუ არა სადიყავი თქვენ მაშინ, კაცო? ჩემი დიდი ბაბუა რო თევზაობთ, არიყავით მაშინ თქვენ? ესე ვინც ხშირად უყურებს ჩემ ვიდეოებს, მათ ემახსოვრებათ ეს ადგილი. ამ დღეში ჩვენ ვართ 1-2 ჯერ განავალი. მგონი გაუმართლა გიორგის, არიკმინებიან თევზები დღეს. მაგრამ მე მაქვს ჩემი ტექნიკა შემუშავებული. ასე რომ ეგ არაფერი. მოკლედ მეგობრებო, როგორც აღიხსენით, ძალიან საინტერესო ჩელენჯი გველის. მე დავიწყებ თევზაობას, არაფერი განსაკუთრებული, უბრალოდ ანკესი და მე ვეცდები ჭიაზე. დავიჭირო თევზები, თუ თევზი. მექნება დრო 3 საათი, მოკლედ ახლა გახლავთ 6:20 წუთი და სადღაც 8:20 წუთზე, თუ 9:20 წუთზე დავასრულებ თევზაობას და ნახოთ რამდენს დავიჭერ 3 საათში და შემდეგ რა თქმა უნდა იგივეს გაკეთება მოუწევს გიოს Number 1 Fishers და ნახოთ ვინ უფრო კარგად ითევზავებს და რომელი წყალი ჯობია მოკლედ. ასე სანამ პირდაპირ თევზაობაზე გადავალთ, მინდა თხოვნით მიმართო ყველა მეთევზეს, რომ ნუ გააბავთ მართულ ხლართებს და კანჭებს და კაუჭებს, რადგან საკმარისია ის, რაც გაბმულია უკვე საქართველოში და ნამდვილად არ საჭიროებს თქვენს დამატებას, ასე რომ გაუფრთხილდეთ ქვეყანას და ნუ დავემსგავსებით იმათ, ვინც ამას აკეთებს უკვე ჩვენ ქვეყანაში. მოკლედ, ერთი ანკესი, ჭია და თევზაობა. 3 საათიან. ხო, არანაირ დასაკვებ ნივთიერებას არ გამოვიყენებ. ციპა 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 ჯი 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 ციპა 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 ჯი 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 ციპა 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 ჯი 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 ციპა ციპა ჯი ჯი. რა თქმა უნდა, მაქვს რაღაც რაღაცები წამოღებული, მაგრამ სურს რომ ვითევზაო პირდაპირ ჭიაზე. ანკესი, ერთი ანკესი, ჭია და ნახო რას მივახწევს 3 საათში. ხო, ამერიკაში მეგობრებო საჭიროა გქონდეთ აი ესეთი ლიცენზია, რომელიც დაახლოებით $30 ღირს. არის რამოდენიმე სახის და ხარისხის ლიცენზია. პირველი არის ჩოულებრივი თევზაობის, აი ესე წყალში თევზაობის. არის ასევე
გარკვეულ თევზებზე თევზაობის და ასევე არის ოკეანეზე თევზაობის. ასევე მეგობრებო, უნდა გაითვალისწინოთ ის ფაქტიც, თუ ოდესმე ამერიკაში გადაწყვეტთ თევზაობას, თუ თქვენ იმყოფებით მაგალითად პენსილვანიის შტატში და გსურთ თევზაობა ნიუ-ჯერსი, თქვენ მოგიწევთ ან აიღოთ ისეთი ლიცენზია, რომელიც ყველა შტატში მუშაობს, ან მოგიწევთ იმ შტატში, რომ ჩახვალთ, იმ შტატში აიღოთ ლიცენზია. სხვა შემთხვევაში პრობლემის წინაშე აღმოჩნდებით და აქ ჯარიმები ათასებით იწყება მერწმუნეთ. ნუ მერწმუნეთ რა ვიცი, რომ ძალიან დიდია ჯარიმები აქ. ხო, კიდე რა შეიძლება ითქვას? ხო, რატომ იკითხე აქ? იმიტომ რომ როდესაც ჩამოივლის ახლა ამ გზაზე, აი აქ რომ ჩამოიაროთ მეტყევემ და შემომხედოს და ნახავს უკვე ლიცენზია მაქვს, ის აღარ მოვა ჩემთან და აღარ დამიწყებს ტვინის ბურღვას. მაგრამ თუ არ ჩანს ჩემი ლიცენზია, ის აუცილებლად მკითხავს მაგ თუ არა ლიცენზია ამისთვის. ასე რომ აი ამიტომაა საჭირო, რომ გამოსაჩენ ადგილზე გაიკეთოთ ლიცენზია, რომ არ შეგექნათ მსგავსი პრობლემები. ხო, რავი. უბრალოდ მარტივად გიო ანკესი ჭია, ну რავი, შე რომელიც გაგიხარდეს, არა სავალდებულო ჭია სტიკო ხელი, მაგრამ როგორც შენ გაგიხარდეს, ერთი ანკესი და ერთი კაუჭი. ნახოთ რამდენ თევზის დაჭერას მოასწრებთ 3 საათში. რამოდენიმე ადამიანი შემხვდა და ვკითხე თუ როგორი იყო თევზის მოდინება, მათმა მითხეს, რომ საერთოდ არანაირი მოკლედ ჩაკვრაც არ ქონიათ, ეგრეთ წოდებული ბაიტი. ასე რომ ნახოთ რა, იმედია გამიმართლებს და სადღაც საღამოა უკვე და ფიქრობ თევზმა უნდა დაიწყოს უკვე საჭმანზე გამოსვლა ან წასვლა, რავი, რაღაცა იქნება. წავედით მოკლედ, გავამზადოთ ანკესი და დავიწყოთ თევზაობა. აი ესე მეგობრებო, როგორც იტყვიან old school, ჭია, ერთი ანკესი, ერთი საყლაპავი და ნახოთ რა გამოვა. ნახოთ, სხვათა შორის ჭის ამოთხრა და ისე პოვნა აღარ არის საჭირო. ყველა პარკში იყიდება შესასვლელში, სადაც არის ტბა, live bite, ესე იგი ცოცხალი ჭია თუ მატლი, მოკლედ რომ მიფებზაო, ასე რომ ეს არ წარმოადგენს აქ პრობლემას. მაშასე დავხედოთ საათს. მეგობრებო, 6-ის ნახევარია და ჩვენ ვიწყებთ. წარმატებები მე. თევზი აშკარად მოძრაობს, მინდა ვთქვა. ხო, მომისმინე, გადავყარე ახლა ანკესები, მე 3 საათია, კაროჩე, სადხარ შენ? დროზე ამოდი, კაროჩე, და ის მოიყვანე თევზები რა, ერთი 20 ცალი გვეყოფა. ქლაპატარებს ნუ წამოიღებ ახლა რა, ისეთი პონტი, რომ მე ვიდეოს დასრულების მერე ვანახო, რომ აი ამდენი დავიჭირე მეთქი რა, ხო ხვდები? კაი, აბა. ხო, ხარაშო, კაი. რამდენ ხარში იქნები? 20 წუთში. ხარაშო, კაი. კაი, აბა, ჰე, დროებით. გელოდები. შენი თევზების იმედზე ვარ ახლა. კაი. ну самцухарод ერთი დავიჭირეთ ჯერჯერობით, არ გვაქვს დიდი ჩაკრები, არ მოძრაობს თევზი, არ ვიცი რატო, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, ესეც ხდება ხოლმე. ჩვენ ვაგძელებთ ჩვენ ჩელენჯს, ერთი გვყავს თავარი ეგარი და მეორესაც მოვხოდოთ რა. მინა კიბორჩხალა დავიჭირე, მაგრამ ესეც მეთქლება ძმა, ეს მეორე არის. თევზ წყალში იყო, ძმაო და მოვიყვანე, რა ვქნა. ხელს ვერ ვკიდებ. იკბინება, აჰა. ესეც ესე მეგობრებო, მეორე თევზი დავიჭირეთ. აი ესე საკაიფო. ოცა განახოთ. ურტყავენ, მინდა გითხრათ, მოდიან, ურტყავენ და გარბიან და ოჰ. ესეთი საკაიფო ზომის. არ ვიცი ოღონ რა თევზია, იქნება ვინმე მითხრას რა თევზია. ესეც მეორე. რა თქმა უნდა, გაუშვებთ და გავაგზელებთ თევზაობას. თევზი აშკარად ნაპირთან არის მოსული, მეგობრებო.
კარგი ჩაკვრა იყო, უბრალოდ კამერა მეჭირა ხელში და ვეღარ მოვასწარი ამოღება, ასე რომ წუხვარ. გაუშვი ჩვენი შანსი ხელიდან. ხო, რა თქმა უნდა, თევზაობთ სპორტულად, ვიჭერთ და უშვებთ, არავითარ შემთხვევაში არ ვინახავთ თევზს. ასე რომ, მხოლოდ სპორტული თევზაობა. მაგ აი ჩარტყმა იყო არა და. არა უშვებს, კიდე იქნება. სამწუხაროდ მინდა აღნიშნო, რომ ძალიან უიღბლოდ მიმდინარეობს ჩემი თევზაობა ჯერჯერობით, მაგრამ ეგ არაფერი. ჯერ მხოლოდ 9:30 საათია გასული. შევცვალოთ ლოკაცია და გავაგრძელოთ თევზაობა, რადგან ყველი გამცადი აქ ახლომახლოში და დავი ერთხელ იყო ჩარტყმა და ვсё მეტი არა. ისე რომ დროის დაკარგვა არ ღირს, წავიდეთ და ვიძრათ სხვა ლოკაციაზე. გადმოვინათ სულ მოკლედ აქეთ, რო გასული ტერიტორია. ცადოთ, ჯერჯერობით არ მიდის ისე ყველაფერი როგორც ეს მე მინდა. ორი დღის უკან მიყავი აქ ამოსული და ძალიან კარგად ვიჭერდი. დღეს არ ვიცი რა ჭირს, მაგრამ როგორც მოგახსენეთ, ჯერ დრო გვაქვს, დავიჭირე რამოდენიმე, მაგრამ ბედიდი არაფერი. ნუ აი ამ შედეგით ნაღდად ვერ დაუპირისპირდები გიოს, ასე რომ უეჭველი გვინდა თევზის დაჭერა. წავიდით. თევზაობა ფიქრობ ძალიან კარგი სულისა და გონების სიმშვიდია. შეგიძლია დაისვენო, იფიქრო, ისე რომ არავინ ხელი არ შეგიშალოს. ფიქრობ ყველაზე ბუნებრივი და ყველაზე თავისუფალი ადამიანი მაშინ არის, როდესაც ის მარტო რჩება ბუნებასთან. ფიქრობ ყველაზე საინტერესო კითხვებს მაშინ უსვავს ასევე საკუთარ თავს. რა მე ასე ფიქრობ. შორტიო ზნაი. ამასობაში ერთი ჩარტყმა მქონდა, მაგრამ არაფერი. გველებით არის სავსე აკაუროპო ძმა. გველების მოყვარულები მე სტუმრეთ. რაფერი რა ზომა ყველა ზომის არის. არ მიმართლებს დღეს, გაუმართლა გიოს დღეს, მაგრამ ეგ არაფერი. ვაგძელებ თევზაობას. როგორც იქნა. კიდევ ერთი მეზობელი გვესტუმრა. შვერიანი დანაჭერი? შვერიერია. შვენიერი დანაჭერი კიდე, არ ვიცი ეს რანაირი თევზია. მაგრამ შვენიერია, გაუშვეთ. მოიხოდა ნენელა უკვე, ურტყავს კიდევაც. მაგრამ ერთი პატარა პრობლემა მაქვს, არ ვიცი ეს ჭიის ბრალია თუ რა, მე მგონი ჭია არის ცოტა მსხვილი და თევზი არის პატარა და არ ყლაპავენ, უბრალოდ გაკრავენ კვილს და არედება, იმიტომ რომ ჭია არის დიდი. და ერთი გაკვრით მოკლედ ვერაცილებს ჭიას რო პირდაპირ ანკესზე წამოიგოს, ასე რომ ფიქრობ ეს პრობლემა მაქვს მე დღეს, რომ მქონდა უკვე რამოდენიმე ჩარტმა, რამოდენიმე მცდელობა რომ ამომეყვანა თევზი, მაგრამ ამაოდ, მიუხედავად იმისა რომ ერთი ორჯერ კარგათაც წაიღო, მაინც არ გამოყვა თევზი და რავი. ნუ არ ვიცი რა, სწავლობ ყოველ დღე, რო თუ თევზაობ, სავარაუდოდ ყოველ დღე ახალ რაღაცებს სწავლობ. შვენიერია ისე აკაურობა, ძალიან მშვიდობა და კარგია. არა უშვებს, ვაგზელებ თევზაობას. ეს ის ესე მეგობრებო, დაიწყო თევზმა წამოსვლა, ეს ის კიდევ არ ვიცი უკვე მერამდენია, მაგრამ კიდე დავიჭირეთ. შვენიერი ზომაა, როგორც ხედავთ. კარგია, აი ამ ბუჩქებთან, აი აქ სადღაც შუაში იწყებს ხოლმე მოკიდებას. კაია, ასწორებს. შორსაც აღარ ვის რო უკვე მეგობრებო, პირდაპირ აი აქვე ვაგდებ ამ ბალახებში, რადგან კარგად არის თევზი შემოსულია. იძიგნებიან რაღაც უშნოდ რა. კიდევ ერთი დავიჭირეთ მეგობრებო, არ ვიცი, იმედია მონტაჟის დროს დავითვლი რამდენია. პატარა, მაგრამ თევზია. კაია, კაი მოიტანა თევზი. მართლა გეუბნებით, ერთი ნახევარი საათის უტყვილა ვიჯექი, ნერვე მომეშალა იმინა, მაგრამ მოაქ უკვე. დრო გვაქვს კიდევ 2 საათი, ასე რომ we gonna have fun.
გეფიცებით ამ ხელათებზე ჯერ ჩემ ცხოვრებაში არ დამიჯერია. თუ დამიჯერებთ, დაახლოებით აი ჩემი მკლავის ხელათებზე იყო და აი აქ მოყვანილი, უბრალოდ ვეღარ ამოიყვანე, ბადი არ მაქვს და უკან გაიქცა. სამწუხარო, გინ დამიჯერეთ, გინდა რა, ძალიან მაგარი იყო. აი ახლაც უტყავს. ძალიან მაგარი ადგილია. მოდი ვნახოთ რა მოხდება. გაყურებიებთ პარემ თქვენს. ძალიან მაგარი ადგილია, ბალახებია იქ და იმ ბალახებში იმალება თევზი. არა და ძალიან ბედნიერი ვიყავი, ვიფიქრე ყველაზე დიდი თევზი დავიჭირე მეთქი, მაგრამ გასწია. მთელი ხიბლის ეგარი თევზაობს. ფიქრობ ეგ იქნებოდა ყველაზე დიდი თევზი, რაც დავიჭირე. ნუ ფაქტიურად დაჭერილი გავუშვი რა. ამ უკვე მიწაზე ამოვიდა და გამიცხრდა. მოდი. კარგად ურტყავს, ძალიან კარგად ურტყავს. არ ვიცი, ეს საღამო როა ამის ბრალია თუ ეს ადგილია იმინა კარგი. ძალიან კარგი და ჩარტმები აქვს. და მოკლედ ნახოთ. ესიც ესე კიდევ ერთი. მოკლედ მეგობრებო, რვის ნახევარია, დავიწყეთ 6-ის ნახევარზე. 6-2, 7-2. კიდე დარჩენილი გვაქვს დაახლოებით 1 საათი, ასე რომ ბრძოლა გრძელდება. დავი, თქვენ შეგიძლიათ დატკბეთ აკაურობით, ვეცდები ყველა თევზი დავაფიქსირო კამერის წინაშე, რათა ჩელენჯი იყოს კაცურად და შვაშკაცურად შესრულებული. გავაგრძელებთ თევზაობა. ძალიან ბევრი გველებია სხვათა შორის, უკვე 3-4 ცალი ახლოში მოვიდა და ცოტა პანიკობ, ცოტა შორს გავარ. იმედია ეს ვიდეო მოაღწევთ თქვენამდე. დავითით. და დღის მონაპოვარი მეგობრებო. ასეთი გამექცა წეხან. უუ, როგორც იქნა დავიჭირე. მე მგონი ბესია ეს. ძალიან მაგარი თევზია. უფ, ნეტავ სურათ გადამიღეთ ვინმე სურათი, ბიჭო, რა იქნება. აა, რავალია. აგარია. Ну, რა თქმა უნდა, ყველა თევზი რაც არა აქვს მნიშვნელობა, ყველა თევზს ვიჭერთ სპორტულად და უშვებთ. მიდი. ძალიან მაგარი იყო, ძალიან მაგარი. Ну, რა თქმა უნდა, გიოს არხი, ბატონ نيكოლოზის არხი და ჯენგოს არხი იქნება აღწერაში. ეს ჯერ დასაწყისია. ჯენგო რას უმზადებს? ამათ ეს კიდე საკითხავია. გავაგრძელოთ კიდე 1 საათი გვაქვს მეგობრებო დარჩენილი სათევზაობით. მოკლედ მეგობრებო, დღეს რეკორდზე ვივდივარ, ნახე რა დავიჭირე. აა, ჩემი კაი კუი მილა. აა, რა კაცია კუ. კუ გადი იქიდან. იმინა კიბორჩხალა, კუ, გველი გადამჩა, მეგობრო, გველი გაიჩიტა, მაგრამ ვერ დავიჭირე. ყველაფერი დავიჭირე დღეს იმინა. არ ვიცი გიო რა, არ ვიცი, ბზოლა მოგიწევს მაო. ბზოლა მოგი, ერთი ზვიგენი თუ ამომივა ახლა კიდე და ეგ არის რა. კუების მერე უკვე აღარ მიმართლებს. დარტყმები ისე გრძელდება, უბრალოდ აღარ მოყვება თევზი. ეს კუ აგერაბიჟავს, მეტად განახოთ. აგერარი. ნახოთ. ნახოთ რა მოხდება. დიდი თევზის დაჭერის მუღამი მაქვს ისევ ნახოთ რა. ჯერ კიდევ 50 წუთი მაქვს დრო. ახლა გახლავთ 7:40,
Сам чего надо вам таврот? Вау, сдаться. Нахуй. Моглед мегобрево, დავასრულეთ ჩვენი ჩელენჯი. Нахет ცხრის ნახევარია. Фикроб ესე უწევდა, დავასრულეთ. Უკვე კუს მერე საერთოდ თებზე აღარ მოდიოდა, ასე რომ აზრი აღარ ქონდა გაგძელებას. Фикроб საინტერესოდ წარიმართა დღევანდელი დღე, რაც მოასწარით 3 საათში. Მეტი შეიძლებოდა, უბრალოდ როგორც აღვნიშნე, ჭიის პრობლემა მქონდა, ის ჭი არ უნდა მეყიდა რომელიც ვიყიდე. Ასევე ვიყენებდი დიდ კაუჭას ბოლო 1 საათის განმავლობაში, სადაც სამწუხაროდ საერთოდ არანაირი მოძრაობა არ შეინიშნებოდა. Და პატარა კაუჭას რო ვიყენებდი, მაშინ უკვე ვიჭერდი. ის ყველა თევზი რაც დავიჭირე, ყველა პატარა კაუჭით იყო დაჭერილი. Მოგლეთ. ჩელენჯი გამოწვევა ბატონი გიორგი, number 1 fisher და ბატონი نيكოლოზი ორივე სარხი არის აღწერაში. Моглед гио, ჩვენ შორის რომელიც მეთებს დაიჭერს, მაქსიმალურად ვეცდილობდი რომ გადამეღო, ბოდიშს ვიხდი თუ კადრები არ იყო ხა სინემატიკი. თან თებზე ამოიყვანე და თან გადაიჩარტე კამერა გადაიღე, ეგეთი თემა არის რა მოგლედ და. Да, ვფიქრო кай იყო, მაგრამ მეგობრებო, მთავარ დარტყმას მიაყენებს ჯენგო. ასე რომ ამ ვიდეოს ყურების შემდეგ დაახლოებით 9:00 საათი 1 საათში ჩვენ შეგვიძლია უყუროთ თავარ დარტყმას, რომელსაც როგორც აღნიშნე მიაყენებს ჯენგო. ასე რომ მეგობრებო, გელოდები ჩელენჯში. აუცილებლად გადადით, გამოიწერეთ ამ ბიჭების არხი და დაელოდეთ მოკლედ მოვლენების განვითარებას. იმედი მაქვს შემდეგ მოინდომებენ რევანშის გაკეთებასაც და რა ვიცი, მოკლედ გავაგზავნებთ ასე. თქვენთან იყო ლაშა, მადლობა რომ მიყურებდით. იმედია კაი იყო, ვეცადე მაქსიმალურად. სხვა დროს უკეთესად გავაკეთებ ხოლმე, მაგრამ თავარი აზრი იყო თევზი დამეჭირა და არა ვიდეო გადამეღო. მაქსიმალურად ყველა თევზი რაც დავიჭირე არის აღბეჭდილი ფირზე და კიდევ ერთხელ ბოდიშს გიხდით თუ არ არის ეს კადრები მანდამაინც ძალიან კარგი და დასტაბილირებული. წავედი. Торе катен да то там шия. Аваҳе.